მოგესალმებით, დღეს 12 საათია და GDS-ის ეთერში მაკაკეთი და ალექსი სათქვენთან ერთად და საინტერესო სტუმრებთან ერთად. და ჩვენ ვისაუბრებთ, გუშინწინ გაიმართა აქცია და სწორედ ამ აქციის შესახებ ვისაუბრებთ და ამ აქციასთან დაკავშირებით ყოფს მოწვეული სტუმრები. აქცია იყო ასეთი, რომ ჩემი რეპრესია, შენი რეგრესია. Და ჩვენი სტუმრები არიან ქალბატონი, მარინა ასათიანი, ზიანის შემცირების ქსელი საქართველოს მედია კოორდინატორი, ბატონები კოტე რუხაძე და კოკა ლაბარტყავა, ორგანიზაცია ახალი ვექტორი და ორგანიზაცია ჰეპო პლუსის წარმომადგენლები. დიდი მადლობა, რომ მოგზანდით. Алекс, მოდი დავაკონკრეტოთ, რომ აქცია ემსახურებოდა ნარკოტესტების საწინააღმდეგო იყო მიმართული. მიმართული ჯარიმებისკენ, ზოგადად იმ ნარკოპოლიტიკისკენ. კოტესთან ერთად ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრეთ ერთი თვის წინ და არა მარტო კიდევ ქონდა ეს თემა სულ მუსიერებს. გვინდა რომ აი კიდევ ერთხელ ხაზ გასმით ვთქვათ რა პრობლემაა ეს. მოდი ამ აქციის მთავარი მიზანი რა იყო დავიწყოთ ამით ქალბატონო მარინა და ამ აქციასთან ერთად პეტიციაც შედგა ხო რომელსაც ხელი სამწუხაროდ მხოლოდ 100 ადამიანმა მოაწერა. ეს ნახე 113-მა უკვე. ახლა კარგი ესე იგი იზრდება რიცხვი. ადამიანი და მათ შორის ბევრი ორგანიზაციები არის და ვთქვათ ამ ეტაპზე ჩვენი მიზანი არ ყოფილა ის რომ რაღაცა მასების მობილიზება ასე ვთქვათ მოგვეხდინა თავარი იყო აი ეს მწვავე საკითხი რომელიც აი ესეთი ფორმით არ გამოწეულა არასდროს და ალბათ მნიშვნელოვანია თვითონ სამოქალაქო საზოგადოების აქტივობა აქვს იმ ადამიანების აქტივობა ვიზეც იმ რეპრესიებმა გადაიარა და იმ დამოკიდებულებამ რომელმაც ძალიან ცუდი შედეგები მოუტანა ადამიანებს. ისინი დარჩნენ უსახკაროდ, ულუკმაპუროდ, ბოლო ფულის არსებო, ასე ვთქვათ, წაართვეს და ბოლოს აღმოჩნდნენ, ასე ვთქვათ, იმ დიდ ციხეში, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი იყო. ეს ადამიანები ამ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ფაქტიურად საკუთარი ჯანმრთელობის მდგომარეობის. თან არ არის ადამიანები, მარტო ამ ადამიანების უკანონო ოჯახები. რა თქმა უნდა, ეს არის მათი ოჯახები. თავარი ეს ამ პრობლემის გადატანა მოხდეს სხვა სიფრთხეში, მსჯელობის სხვა სიფრთხეში, იმიტომ რომ რეალურად აი ის ფაქტი, რომ ვთქვათ, ეს დანაშაული და გაუპატიურება და განზრახ მკვლელობა გაუპატიურება იჯება 4-დან 6 ლამდე და მოხმარებული ასე ვთქვათ შპრიცი სადაც შეიძლება რაღაც მილიმილიგრამი ძალიან ცოტა ასე ვთქვათ ნივთიერება იყოს შემცველი მისი ფლობა მოხმარებული შპრიცი 7-დან 14 ლამდე სასჯელს სულ აბსურდული ფაქტია ანუ ადამიანს რომელზეც ანუ შეთანხმებულია ალბათ მთელი სამყარო არის დაავადებული და არა და დამნაშავე უძი შენ აი ამ დენს და ნუ ისე არა მარტო უძი რეალურად წირავს საერთოდ ამადებს ცხოვრებას რა ხო რეალურად რა იმიტომ რომ სანქცია რო შევიდეს ისე როგორც არის ხო კი იყო საპროცესოები და სხვადასხვა მიდგომები მაგრამ რეალურად ადამიანს საბოლოოდ წირავ და უგრევ ცხოვრებას მithumetes ციხეში სადაც არაფერი არ ხდებოდა არ ხდება თაბადებიანი საცხოვრ მეც გავულილი მაგ და დაлахი მაგ ყველაფერი იქ ისეთი რო თქვა უკან მოტრიალე უფრო ჯამთელი იქ არა გარეთ არ არის იმის პირობები რომ გაბოჯავთები და დაბრუნდი რაღაც იქე და როგორ დაბრუნდი. აი მეგობრებო შეცდოთ ევიდა ხო ახლა აი თვითონ აქციას რომ დაუბრუნდით უსამართლობა ესეთი ფორმა ვიცი რომ ამ აქციას აქციაზე განსაკუთრებული ქონდა და აი ამ ფორმაზე ვილაპარაკოთ 24 ნოემბერს სათემო ორგანიზაციების ინიციატივით გამართა აქცია ჩემი რეპრესია შენი რეგრესია. მეთვლი რომ ეს უპრეცედენტო აქცია იყო სადაც სათემო ორგანიზაციებმა დააფიქსირეს თავისი აზრი და ეს საკმაოდ გაბედული ნაბიჯი იყო, სადაც ეს ორგანიზაციები და პრობლემის მქონე ადამიანები დადგნენ ერთ ადგილას თან შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და გამოთქვეს პროტესტი რეპრესიული ნარკოპოლიტიკის წინააღმდეგ, იმის წინააღმდეგ, რომ ესე იგი გონივრული ეჭვის ნიადაგზე ხდება უამრავი ადამიანის ტესტირება და ეს ნამდვილად სოციალური უსამართლობაა. და მე ვთვლი რომ ეს მართლა ძალიან გაბედული ნაბიჯი იყო ამ სათემო ორგანიზაციების მიერ, რადგან რამოდენიმე წლის მიერ ეს ადამიანები ვერაფიქსირებდნენ თავის სტატუსს, ისინი სტიგმაში და დისკრიმინაციაში არიან და გაჩნდა ახალი მთავრობის შემდეგ კიდევ ვინ მონაწილეობდა. დიახ, მოლოდინი, რომ ეს პრობლემა ახალი მთავრობის მიერ განხილული იქნება და ადამიანების ჭრილში, უფლებების ჭრილში იქნება გადაჭრილი. მე ძალიან დიდი რო ჩამოთვალოთ მონაწილეები კიდევ ვინ აი სათემო ორგანიზაციები
სათემო იყო ჰეპა პლუსი ახალი ვექტორი ნუ ესე მარი არ გამოქვს რომ ძალიან არ ძალიან ბევრი ზოგადად მოდით მას ზიაცია ის არის რომ ჩვენი ასე ვთქვათ მიზანი რომ საზოგადოების ყურადღება მოგვეპყრო და რა თქმა უნდა ხელისუფლების იმისაკენ რომ ჩვენ ასე ვთქვათ ავირჩიოთ სწორი გზა რომელიც ადამიანებს ასე ვთქვათ მისცემს საშუალებას დაბრუნდნენ საზოგადოებაში მოხდეს მათი რეინტეგრაცია რესოციალიზაცია და მათ ასე ვთქვათ მიეცეთ შესაძლებლობა თუნდაც საკუთარი რესურსი ადამიანური მოახმარონ საკუთარ თავს საკუთარ ოჯახებს დანარჩენ საზოგადოებას მათ შორის ჩვენ შორის არიან ადამიანები პროფესიონალები სხვა სფეროში მუშები უბრალოდ ადამიანები რომლებსაც ხუებს შეუძლია გაუწოდონ ხელი და ამის საშუალება უნდა მიეცეს ამ ადამიანებს ანუ ჯარი მაგას ლაპარაკი მაგრამ მინდა თქვენ კითხოთ რატომ არ იცვლება თქვათ ეს მიდგომა შევხედეთ რა გამოიწვია ამ ნარკოპოლიტიკამ რამე შედეგი მოიტანა აი ამ რეპრესიულმა მიდგომამ არანაირი შედეგი პირიქით გამრავლდა ახალი რაღაც ნარკოტიკი გაქრა შემოვიდა უარესი და იზრდება რა თქმა უნდა ახალგაზრდა უარესობისკენ აი ეს ძალიან ხას გასასმელი ხო და აი რატო ვერ ვაკეთებთ დასკვნებს და რა ვიცი გვეშინია თქო გონია რომ ამოხდება წერალის სპონტანურად ჩავერთე ვერც მივესალმე წესრიგად წერემაყურებელს და წინა ეთერი როცა იყო როდესაც ვიყავი გაირკვა თუმცა ძალიან ბევრი პატიმარი ამ პრობლემის გონი ადამიანი უყურებს ხოლმე თქვენ გადაცემას და ძალიან ბევრმა დარეკა და ისეთი ის ქონდა და მინდა ყოველას მივესალმო და გეტყვი რა ხდება უბრალოდ არის არაღიარება ხდება რეალურად პრობლემის ესე პრობლემა რო აღიარო, ხო? უნდა დაიწყო მე იმის სერიოზული გადაწყვეტა, ხო ესეა, ხო? პრობლემის აღიარებას იწყებ და მე იწყებ იმის გადაწყვეტის ძეს. ეხა რა არის, ხო? რეალურად აქვს ძალიან მარტივად მოფიქრებული, დააჯარიმე, დაიჭირე, ჩასეც ციხეში, დააჯარიმე, დაიჭირე, ჩახეც ციხეში. სპრიტში, ქუჩაში არაგდია, ის ციხეშია გამოწყვეტული და საზოგადოების რაღაცა ნაწილი არის წყნარად, რა მე ხო არ შემეხო, კარგად იყავი. აი ხა მინდა კიდე თქვა რეალურად როგორ არის. აი საზოგადოების იმ ნაწილს, რომელსაც გონია რომ არ შეეხო და კარგად იყავი რა. იმდენად უკვე კატასტროფულად მიდის ის ნარკოსცენა რაც არის საქართველოში ხო? კი ბატონო შევთანხმდით იმაზე რომ კლასიკური ნარკოტიკები, ჰეროინი, სუბოტექსი და სხვა ნარკოტიკები არ არის ბაზარზე, ხელმისაწვდომობა მისი ძალიან დაბალია მართლა, ეს შეძლო წინა ხელისუფლებამ, მაგრამ მოგვიტანა მე მგონი უარეს და უფრო საშინელება მოხდა. ნუ ის უკვე ისეთი თემა რომ მოხდა ისო დღეს გვაქვს საფთი აქვს ნარკოპოლიტიკა ისა ნარკოსცენა ესე ვთქვა, სადაც მილიონჯი თქვი და გამეორდები ნებისმიერ ადამიანს ასაკის მიუხედავად სქესის ყველაფერი შეუულია შევიდეს მოიპოვოს ყველანაირი ინგრედიენტი ისე რომ კაციშვილი არ კითხავს თქვა თუმცა ხო ამასაც გამოდის კანონი და ამაზე ამას ნახავთ არც ეს არ იქნება აი ეხლა დავთქვა და თუნდაც მე გავა პერიოდი და ისე ვისაუბროთ არც ეს არ იქნება გამოსავალი დაიწყება ხელზე გაყიდები ხო ეხლა არ დავასახელებ შეგრძნებულად ერთ-ერთი პრეპარატი დღეს არის ხელმიუწვდომელი აფთიაქებში მაგრამ რეალურად ხდება ბაზარზე მისი ეგრეთ წოდ ხელზე გაყიდვა ხო ესე მოვიდა დახლის ქუჩიდან და იყიდება ესე. არც ეგ არ იქნება გამოსავალი, რაც არ უნდა აკრძალო. ხო იმას ხო უნდა მივხვდეს ჩვენი ხელისუფლება კი არა, ის ხალხი ვინც ჩვენი ოპონენტებია რომ ნარკომანია ეს პრობლემა იყო, არის და იქნება, ხო? ეს მოდის საუკუნებიდან გრძელდება. ვერც ერთმა ქვეყანა ვერ შეძლო ამ პრობლემის ამოფხვა, ხო? იგივე ისეთ გიგანტური ქვეყნები, როგორც თქვა ამერიკის შეერთებული შტატებია და ის არის ამასთან ფილს უყურებდი, აი რომ გამოაცხადეს ესე ტოტალური ბრძოლა ნარკომანიის წინამდებარე ის ადამიანები, ვისაც ჩააბარეს ეს ბრძოლა, შვილი გაუხდა ნარკომანი და თქვა რომ მე ჩემ ოჯახში ვერ მოვერია ამ პრობლემასო და აი ეს არის ძალიან გლობალური, ამიტომ ნურავი ნუ ვიქნები წყნარად რომ დღეს ახან არ არის, ძალიან მოწოცავს, არავინ არ მინდა შევაშნო, რეალურად ესე არის, რა თელ თბილისია მოდებული, ხშირად მომ 90-იან წლებმა რაც მოგვიტანა, შეიძლება იგიო თუ არ შეიცვალა, რა არ შეიცვალა, მიდგომა თუ არ შეიცვალა, პრობლემა უნდა აღიაროს სახელმწიფო მას, როგორც ჯანდაცვის სამინისტრო პირველი შეუნდა მიხვდეს რომ ჩვენ ვართ მათი პაციენტები, ჩვენ არ ვართ შინაგან საქმეთა სამინისტროს პაციენტები რა, ტარება საპირფაროშოებში იძულებით რომ ეს ზოგადად ჯანდაცვის პრობლემა არის და არა სისხლის სამართლის დანაშაული 500-ლანიანი ჯარიმისფერი ასვლა იმას რომ ყადაღა დაადებენ მე ის საწყალი ფიქროს და ეს უფრო კრიმინალზე მოპროვოცირებელია ზუსტად მე გააგ ნიუთის სახელიდან ზუსტად აკეთებს მე რომ ის ჯარიმა გადაიხადოს და გამოისყიდოს კომპლექსურად არასამთავრობო სექტორთან. აი ხო შევძელით ცეჰებათთან დაკავშირებით, აი ვისაუბრეთ მაშინ ხო რომ არასამთავრობო სექტორმა და ხელისუფლებამ სწორი გზით მივედი სწორ შედეგამდე. იგივე ხელისუფლება უნდა მოგვისმინოს. რა თქმა უნდა შეიძლება ყველაფერი არ გაიზიაროს, ამის პრეტენზიაც არ აქვს, რომ აბსოლუტურად რასაც ვიტყვით, მაგრამ ზუსტად ამ იმაში, აი ამ ჭიდილში და აი მაშინ მივიღეთ იმ შედეგს, რაც უნდა მივიღოთ რა. ამ ხალხს სჭირდება დახმარება. აი ვამბობ მე ამ ადამიანების სახელით, რომ ჩვენ
ჭირდება სახელმწიფოსგან დახმარება, რაც გამოიხადება კურნალობა რეაბილიტაციაში, ჩვენ არ გჭირდება ციხე და არ გჭირდება რეპრესია. Არ გამოდის უბრალოდ და რეგრესირ არის საზოგადოება რომ რეგრესირდება სამწუხაროდ იყო უკვე ერთი გავიარე და მეორე ჯაღარმი და გავიარო და ძალიან ბევრი ადამიანი იგივე ამბრალდება ეგ ოკაბლა თქვა წეგან შპრიცზე და იმაზე ხო მიზერულა მეორე სამინისტრია შეეხო რა თქმა უნდა მადლობლები ვართ მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი ისე რჩება ციხეში იმ აბსურდული იმით რომ თუნდაც აი მეგობარს რო თან ერთად რო იყოს ზოგს გავრცელება იმას უკვე იმიტომ რომ კანონს არ აქვს რაც თავარია საჯელების გარდა გამიჯნული არ არის მომხმარებელი და რეალიზატორი ხახლო მე მინახია ციხეში ერთი და იგივე წლები აქვს მიჯილი მომხმარებელი პატარა მცირე დოზის დაჭერილი კაცსა ბარიგას რომ ეგრეთ წოდებულს რომელსაც თქვა გაყიდულია მეურისა და ეს არის ძალიან უსამართლო ისაა და იცი რა არის ხა თუ გვინდა რომ ამ სოციალურ ადამიანებს ფენას რომელიც გაჭირვებულია დაავადებულია და თქვა არ არის ხო ისეთი რომ დავჩაგროთ მე მგონი არ არის სწორი და მაგრამ მიუხედავად ამ პირობებისა დაახლოებით 150 ადამიანი მაინც გამოვიდა აქციაზე და თავის სათქმელი თქვა რა აი მართლა ძალიან სასწაულია ძალიან გაბედული ნაბიჯი იყო და ესეთი ისე ანუ ბრძოლა მიდის ადამიანებთან და არა პრობლემასთან აი ეს არის პრობლემასთან აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მოდით სარეაბილიტაციო პროგრამებზეც რო ვისაუბროთ რა ხარვეზებია და ზოგადად როგორი უნდა იყოს ეს პროგრამა ადამიანებს ისთვის. ხარვეზებზე რომ ვისაუბროთ, ჯერ პროგრამები უნდა იყოს მე მგონი, რა საერთოდ. ხო, საერთოდ პროგრამები არსებობს საერთოდ? მე ვთვლი რომ არ ვიცი, მე სადაც მიმართია კოკაციტუს ალბათ, მე როცა მქონდა ეს პრობლემა და სადაც მე მიმართია 1-2 შემთხვევის გადა რა თქმა უნდა, მე მქონდა პროფესიონალ ფსიქოლოგებთან, რომლებიც დამეხმარნენ, თქვა, მაგრამ რასაც ვია პროგრამა ეგეთ სამთავრო. მეტადონის პროგრამაზე. საერთოდ მშენებლობა ხომ იდიოდა და რატომღაც ეხლა შეეწყო ამის. იცი, მარი, ერთი სამკურნალო სარეაბილიტაციო ცენტრის შენებლობა თქვა ვერ გადაჭრის პრობლემას და თუნდაც ერთი მეტადონის პროგრამის და დაფინანსება არა სხვა რაღაცას ვამბობ აი რაც კოტემაც აღნიშნა აღნიშნე მარი რომ მიდგომა უნდა ასე ვთქვა შეიცვალოს ამ პრობლემის მიმართ ის რაზე ჩვენ ვლაპარაკობთ ეხლა ხო სარეაბილიტაციო ცენტრები მეტადონის პროგრამა და ასე შემდეგ ბევრად მეტი ბევრად ნაკლები დაუჯდება სახელმწიფოს თქვა ფინანსურ ეკონომიკურ თვალსაზრისით თუ შევხედავთ ვიდრე ვთქვათ ამ ადამიანების დევნა და ეს არის პატიმრის შენახვა უჯდება იგივე რაც 8 ადამიანის კურნალობა ანუ მე როგორც პაციენტი ასე სტატისტიკები ეს ჩემი ასე ვთქვათ მოსაზრება არ არის ფაქტებზე და დაყნობით საუბრობ სოფლიო სტატისტიკა რომ ადამიანების კურნალობა ბევრად ნაკლები ჯდება ზუსტად ციფრებს ვერ გეტყვით მაგრამ შეიძლება რომ აჯერაც იყოს ვიდრე ამ ადამიანის დევნა მისი ციხეში შენახვა და აი თქვენ აქ სამივე წარმოადგენთ სხვადასხვა ორგანიზაციებს ხო და ალბათ თითოეულს გაქვთ თქვენი სტრატეგია თუ როგორ უნდა გადაიჭრას ეს პრობლემა ყოველ შემთხვევაში რაღაც დასკვნამდე რომ მივიდეთ შეგიძლიათ ესე კონკრეტულად რაღაც კონკრეტული ჩვენი ორგანიზაციები არის ერთი ორგანიზაცია და ერთი მოძრაობა იმისკენ რომ სამართლიანობა ანუ მიზანი ერთია დიახ რა თქმა უნდა ანუ დავა კონკრეტებს უკაც რა თქო ანუ ჩვენი მიზანი არის ის რომ მოხდეს კანონის ლიბერალიზაცია და შეიცვალოს კანონი, რომ მოხმარების გამო ადამიანები არ უნდა იყვნენ დაჭერილები, უნდა გაფართოვდეს მკურნალობის სპექტრი და კიდე მინდა აღნიშნო ის, რომ თუ ჩვენ ევროკავშირისკენ მივდივართ და გეზი გვაქვს იქითკენ, ერთმნიშვნელოვნად გაერო ევროკავშირი ამბობს, რომ ქვეყნებში, რომლებსაც ევროკავშირში უნდა შესვლა, ნარკოპოლიტიკა უნდა იყოს ლიბერალური. ადამიანები არ უნდა ისჯებოდნენ და მე შემიძლია მაგალითად მოვიყვანო 2010 წელს ანან გროვერლი არის გაეროს მომხსენებელი. მან პირდაპირ ესეთი ისტორიული გამოსვლა ჰქონდა, განაცხადა, რომ ადამიანის უფლებები, ნარკომომხმარებლის უფლებები უნდა იყოს ერთმნიშვნელოვნად დაცული. აჰა. მაინტერესებს თანმიმდევრული ნაბიჯები. გასაგებია ეს. აი, რა უნდა გადაიდგას, რომ ეს პრობლემა თანდათან დაიწყოს და გაუღოს და პირველი უნდა მოხდეს ის, რომ ჯანდაც სამინისტრო უნდა ჩაერიოს კონკრეტულად უკვე რეალურ პრობლემა უნდა გადაიბაროს, ხო? გადაიბაროს რა კუთხით ვაუფ, რომ ესე იგი ეს ადამიანები უნდა გახდეს მათი კურატორების სფერო და არა თქვა შინაგან საქმეთა სამინისტროში.
შინაგან საქმეთა სამინისტრო რა თქმა უნდა გააგრძელოს მუშაობა ნარკომანიასთან ბრძოლასთან ადამიანებთან არა პრობლემასთან რაც გამოიხატება მიწოდების შეზღუდვაში თქვათ რომ არ მოხდეს კონტრაბანდის შემოზღუდვა გამოავლინოს ადამიანები რომლებიც არიან თქვა რეალიზატორები და გამორჩეული ესე დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტრო დანარჩენი უკვე ის ადამიანები რომლებიც თქვათ ხო ხშირად ამბობდა ადრე იყო ესეთი მიდგომა რომ კაცო ნარკოტიკების მომხმარებელს იმიტომ ვიჭერო ის არის რომ მაო მე რეალიზატორთანო ხო და ეხლა კიდე რომ უკითხულობთ აგერ ეს აფჩიაკები რომ ესეთ განან და თქვა ნახტემე რეალიზაცია რაბმა არის ხო მაგრამ არავინ არ მიდის არავინ არაფერს არ თქოს ხო ესე იგი ჯანდაც სფეროში და გადავიდეს ეს ხალხი უდა დაიწყოს უდა გაფართოვდეს ის პროგრამები რაც რეალურად არსებობს და რაც შედეგი მოგვიტანა ეს არის ჩარაცხოვრების პროგრამები რა თქმა უნდა უხარვეზო აქვეყნად არაფერი არ არის და ყველაფერს აღბარა ზოგადად ისო მეტადონის პროგრამა ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრების წესი შეცვალა არა მარტო ამ ადამიანის მათი ოჯახები არის წყნარა თქვა უკვე რომ ამხას არ უწევს ყოველ დღე ადგობა თქვა რაღაც დოზისთვის ფულის მოპოვება მე არასტერილული ინექციის ინფექციების წყაროს შეზღუდული არ მიდიან კრიმინალზე ხო მიდიან ლეგალურად იღებენ ამ პრეპარატს და თქვა ყველაფერი არის წნარად ანუ რეალური დაფინანსება მიმართულებით უნდა გაიქცეს და უნდა გაიშალოს და უნდა გაფართოვდეს უფრო მეტი უნდა გაიხსნას ქვეყანაში უფრო მეტი ჩართულობა უნდა მოხდეს ამ ადამიანების სარეაბილიტაციო კურსები აუცილებლად უნდა შეიქმნას ძალიან სერიოზული არ არის საჭირო რაღაცა თქვა დიდი და ფეშენებული უნდა ეს არ გვინდა მაგის არ არის ხო უნდა შეიქმნას უბრალოდ სხვადასხვა ადგილზე რეგიონების მიხედვით ან დასავლეთ აღმოსავლეთ საქართველოს მიხედვით რამედენე სარეაბილიტაციო სადაც გაივლიან ეს ადამიანები იცი რა შეიძლება აღარც მეტადონი მინდა არაფერი არ მინდა მინდა გამოფხიშტე მაგრამ მინდა აი ტერემაყოლა იცოდეს რომ ურთულესი პროცესია ის რომ აქედან გამოხვიდეთ ხახნო აი როგორ უსურო რომ მართლა უნდა გაიარო რომ გაიგო რასთან გაქვს საქმე რა აი ეს არც ნებისყოფასთან არის დაკავშირებული არც ჩობლების არც ოჯახის სიყვარულს და ყველაც გიყვარს ყველაც გინდა რომ შენთან იყოს მაგრამ ძალიან ძნელია რა ეს მინდა გაიგო საზოგადოება ეს არ არის მარტივი რაღაც ამ ადამიანებისთვის თულად გასაგებია და ეს არის ძალიან დიდი მახე საიდანაც მარტო გამოსულა არის ძალიან რთული ვიღაცა თუ არ მოგეხმარა ხელი თუ არ მოკიდა გამორიცხული არის სადა თუ არა და როცა იქნება სარეაბილიტაციო პროგრამები როცა იქნება არჩევანი როცა იქნება ამ ადამიანებს ხო უფრო მარტივად გადასაჭრელი იქნება ხო პრობლემა ვისაც უნდა ჩანაცვლებაში აგი ჩანაცვლებაში ხალხი წელია ცხოვრობს აბსოლუტურად ნორმალური ცხოვრების წესით არის და დაწნარებულია ყველა ვინცო რეაბილიტაციას გაივლის და ისიც უნდა იყოს სხვადასხვანაირი ხო ვიღაცა შეიძლება ეკლესიაში წავიდეს ვიღაცა ეკლესიაში არ უნდა უნდა სხვა ადგილზე წასულ და ისე გაიაროს ფორმატი უნდა გაიშალოს ეს ყველაფერი უნდა გაფართოვდეს და აი თუ არ მიიღებს საზოგადოება ორი და რა თქმა უნდა პრევენცია ამას ორი ერთი ამას უფრო პრევენცია ახალგაზრდა თაობისთვის რომ უნდა იჩვენოს უბრალოდ რომ აქამდე არ უნდა მოვიდნენ რა დღეს პაკლოსანის და აი ამ რაღაცა კიდე სხვა პრეპარატების თაობა მოდის რა დღეში არიან როგორ არიან მართლა გული მტკივა რა და ჩემთვის ეს ძალიან მტკივნეულია 18 წლის შვილი მყავს და არ მინდა ესეთი ჯოჯოხეთი გაიაროს ამ თაობა რაც ჩვენ გავიარეთ აგე მე და კოკას და ჩვენმა თაობამ და ეს ჩვენ მტკივა რა ვიღაცის შეიძლება სტატისტიკა და ისაა ჩვენთვის მეგობრები რომლებიც იღუპებიან ყოველ დღე გავაგზელებ რა უამრავ ადამიანს ვისაც წამალდამოკიდებულების პრობლემა აქვს მერწმუნეთ რომ თითქმის ყველას 99% მაინც უნდა აქედან გამოსვლა მაგრამ რეპრესიული ნარკოპოლიტიკის გამო იმის გამო რომ დეტოქსი ღირს 2000 ლარი და მეტი იმის გამო რომ არ არის მთლიანი ვერ მიმართავს სასწრაფო დახმარებას და არ არის აი ესეთი გამართული მკურნალობის სისტემა ისინი ისევ ნარკოტიკების მოხმარებას უბრუნდებიან და მე ვთვლი რომ ჩვენ ისე და ცოტა მცირე რიცხოვანი ერი ვართ და ჩვენ არ აგვაქვს დასაკარგი ქართველების ანუ ამის დრო აღარ არის უკვე და ჩვენი მოქალაქეების და შეიძლება ეს რესურსი ბევრად პოზიტიურად იყოს გამოყენებული და ადამიანების ინტეგრაცია მოხდეს მოხდეს სამუშაო ადგილების მოძებნა ამ ადამიანებისთვის და რაღაც ეს პრობლემა ნამდვილად ერთად ვეძებოთ. რა თქმა უნდა. მეორე მხარე, ვისაც ევალება და ვის პირდაპირ მოვალეობაც არის ამის შეცვლა, ამ კანონი იქნება ეს თუ მიდგომა. ანუ რა არგუმენტებით გელაპარაკებათ? ის რომ ეხლა არ არიან აქ, ანუ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ეს ეთერი დაგვეთმოთ თქვენთვის, იმიტომ რომ ეს რეალურად ეს უნდა ითქვას, ეს პრობლემა ხშირად უნდა ტრიალებდეთ და ჩვენც აუცილებლად მიუბრუნდებით ამ პრობლემას ძალიან ბევრჯერ, იმიტომ რომ როგორც თქვი რომ ამ ადამიანების ნარკო დამოკიდებული ხარ თუ არა, არა აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ამ ადამიანების უკან დგანან ოჯახები და ჩვენს გარშემო ეს პრობლემა არის ჩვენი პრობლემა, ანუ შენი რეპრესია, ჩვენი რეგრესია, ნამდვილად. და საზოგადოება პასუხი და მაინტერესებს უბრალოდ რა არგუმენტები აქვთ, როცა ხვდებით, ხო, ხო არსებობს ოფიციალურ შეხვედრები, კონფერენციები, რა არგუმენტებია ძირითადად, რითაც თქვათ გეპასუხებიან. Ну, ძირითადი არგუმენტი არის ის, რომ ამ ადამიანებს აქვთ, ესე კიდევ მეორე ჯერ პრობლემა არა აქვთ აღიარებული რეალურად ის როგორც და აღიარო რა.
Da, ამობენ ისეთ რამს, ეხლა ვიცი რა ჯარიმები რომ მოხსნათ ეხლა, თქვენ წარმოგიდგენიათ, საწავა თელი ბუმი აიწევა, თელი ის შიში იმის რო თქვა მოხდება, გაიზრდება. ეს უკვე ძალიან ხეყარო გაიარა, რაღაც ეტაპზე ხო, შეიძლება თქვა მოხდეს. გარა ეს გაზდა კი არა, რეალურად ეს ისედაც არის. Უბრალოდ ჯარიმა ავლეს კონკრეტულ ადამიანებს, ხო? 45000 მოხმარებელი ხო არის არა? თქვა 1500 რო არის დაჯარიმებული, ხო? ის დანარჩენი ვითომ არაჩას რეალურად და ამათ აქვთ ეს სტატისტიკა. ერთი შიში ეს არის რო გაიზრდება. მეორე შიში კიდე არის რო მე უკვე დავწუნდი იმაში რომ უბრალოდ ფინანსური რესურსი არ უნდა რო დახარჯონ ჯერ და ჭიმავენ და წელავენ აი ამ ადამიანებისთვის თქვა რომ ისე ვიგივე თემა რაც ჰეპატიტზე იყო. ლეიკემიამ ბავშვებს რა ვიყოთ? იმას რა ვიყოთ? რურავისთან უგვაყენებია. ყველას უნდა უყონა უშოლო. რა თქმა უნდა, ჩემი დაავადება მეჩვენია რომ ლეიკემიანი ბავშვი გადაარჩიო, მაგრამ მე სამ ქვეყნის მოქალაქე ვარ და სახელმწიფო უნდა აიღოს და მითუმეტეს ჩემი და კოკას თაობა ხშირად მითქვია. სახელმწიფო არის პირდაპირ პასუხისმგებელი, იმიტომ შევარდა აი ეს 90-წლებიანი ზუსტად ის თაობა რომელმაც სახელმწიფო იყო დიდ პრობლემაში, ხო, ჭაობში და რეალურად ძალიან ბევრი ადამიანის დაავადება მოხდა იმ პერიოდში და ესე თქვა იქიდან გადმოსული თაობა. თავი ინერცია გაგდებს. ჩვენი დრო სამწუხაროდ ამოიწურა, მაგრამ ამ თემას აუცილებლად მიუბრუნდებით და კიდევ იქნებით ჩვენი სტუმრები და ვისაუბრებთ ამ თემაზე. არა მარტო ვისაუბრებთ, იმედია რაღაც ძვრებიც იქნება ამ მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ეს ჩვენი სტუმრები. რა თქმა უნდა, იმედით ვიქნებით. ძალიან დიდი მადლობა. ახლა კი რეკლამის დრო. ზაბრძოლისათვის.